გავაგრძელოთ, მოდი, ოქროს გლობუსით, ხო, 10 იანვარს არანაკლებ მნიშვნელოვანი მოვლენა კინოსამყაროში, ოქროს გლობუსის დაჯილდოება 73-ე იყო, თუ არ ვცდები, გამართა ლოს-ანჯელესში და მოდი გადავხედოთ რა ხდებოდა, ხო? ამ დაჯილდოებაზე ლეონარდო დიკაპრიოს ამბავი ყველას მოგეხსენებათ, შეგვიძლია გავუშვათ ეს ვიდეო, მამაკაცის როლის დრამატული როლისთვის ოქროს გლობუსი გადაეცა ლეონარდო დიკაპრიოს ინარიტუს ფილმისთვის რევენანტი მოგეხსენება. ეს მისი ოქროს თორსტე მესამე ჯერა იყო ოქროს გლობუსი, მაგრამ ხოაბობენ ხოლმე რომ ეს არის რეპეტიცია ოსკარების წინ. ნუ ნახოთ წელს მოხდა. კარგი რეპეტიცია, თუმცა ხუმრობები არის ასევე ინტერნეტში რომ ოსკარი შეიძლება სიურპრიზად დათვს გადაეცეს და არა ლეონარდო დიკაპრიო. ქალის დრამატული როლი ბრი ლანსონი ფილმი ოთახი, საუკეთესო ფილმი, დრამატული ფილმი გადარჩენილი რევენანტს გადაეცა, საუკეთესო კომედია მარსიანელი ჯო ბატონო მე დეიმონ მიიღო მამაკაცის საუკეთესო კომედიური როლისთვის ეს პრიზი და ერთი საინტერესო ფილმი იყო უცხოური ფილმი საულის ვაჟი ესე ერქვა ახლა ვეცდები ნახო მისი ტრეილერი იმდენი რაღაცა მაგახსნელი მე თვითონ ავირია მე მგონი რა თქვა არ ვიცი უნგრული ფილმი საულის ვაჟი ფილმის სიუჟეტი აუშვიცში ვითარდება, მთავარი გმირი ტყვეების იმ რიცხვშია, ვინც ნაცისტებს წესრიგის დამყარებასა და ასე ვთქვათ გაზის კამერებში ხალხის დაწვა შეეხმარება და ერთ დაღუპულ ბავშვს ის თავის შვილს მიამსგავსებს და ცდილობს ებრაული წესით მიაბაროს მიწას და შემდეგ გაიგებს რომ მათ დახვრეტას აპირებენ და უკვე გაქცევას გეგმავენ და საკმაოდ საინტერესო ფილმია კანის ფესტივალზე იყო. ინფორმაცია. კანის ფესტივალზე იყო წარდგენილი და იქ გრან-პრი დაიმსახურა და თუ გაქვთ საშუალება გირჩევთ ნახოთ ყურათ ამ ფილმს. ამას ავტვირთავთ შემდეგ ჩვენ Facebook გვერდზე, ხო?